ისე მუშაობს ძალიან კარგად დაზვერვის სამსახურებით და ალბათ მოსკოვშია ციცოდენ იმის თაობაზე რომ არსებობს ამერიკაში გარკვეული ძალა ამერიკის შეერთებულ შტატებში რომელსაც ძალიან უნდა რომ ეს ამ ტიპის კონფლიქტი ესე ვთქვათ დაიწყოს მე არაერთხელ მიამბია იმის თაობაზე რომ როგორი დამოკიდებულება ჰქონდა პენტაგონს ამ სავარაუდო კონფლიქტის მიმართ და როგორი იყო მათი პოზიციისგან განსხვავებული პოზიცია თქვათ ერთ სახში სოციალურ ამას კონდოლიზა რაისის წარმალავდა შემდგომში უკვე ამბობდა რომ ჩვენ წინააღმდეგი ვიყავით კატეგორიული ამ ესე იგი აქტივობის სააკაშვილის მხრიდან საქართველოს მხრიდან მაგრამ ამ იდეის მომხრე იყო აი ესეთი ამ კონფლიქტის იდეის მომხრე იყო როგორც ჩანს ჩეინი რომელიც იყო მაშინ პენტაგონის შეფი და ჩეინის თავარი ისე ვთქვათ მხარდამჭერი და მეგობარი მაკეინი გასულთ ალბათ მაკეინმა როგორ გამოიყენა საპრეზიდენტო არჩევნებში ისეთი შთაბეჭდილება დამჭირა რომ მზად იყვნენ ისინი იმდენად სწრაფად მოხდა რეაგირება მაკეინის გუნდის მხრიდან აი მე ქართველი ვარ უცებ გაჩნდა ეს მედალიონები თუ რა ქვია მას სამკერდენი ნიშნები ხო უცებ გაჩნდა ეს ყველაფერი რამდენიმე საათში და ესე შეთაბეჭდილება მგონდა რომ დამჭირა ეს მაკეინი ემზადებოდა მაკეინის გუნდი ემზადებოდა აი ამ ორგანიზაციებისთვის და მომზადებული შეხვდა ამას ყველაფერი ანუ ის ემზადებოდა იმისთვის რომ საქართველოს დამარცხდებოდა ის ემზადებოდა იმისთვის საქართველოს დაიწყებდა დამარცხებოდა თუ არ დამარცხებოდა ეს არა მე ქართველი ვარ ეს ხო ამის ის არის ეს არავინ არ აინტერესებდა რასაკვირველია საქართველოს იმ ამომში რომ ესე ვერ გაიმარჯვებდა თან რამოდენიმე დღეში ეს ყოველთვის გასაგები იყო ეხლა რა შეესაქმე იცი რომ სულ აი ჩვენ ერთ და იგივე ვღეჭავთ რასაკვირველია ეს აუცილებელია იმიტომ რომ ჯერთი ჩვენმა საზოგადოებამ სიმართლე უნდა იცოდეს დაიმსახურა საზოგადოებამ ეს ისეთ უბედურ დღეში მდგომარეობაშია რომ პრაქტიკულად წლების განმავლობაში ერთ და იგივე თხოვს ისმის ერთ და იგივე შეცდომას უშვებენ ხელისუფლებები 30 წლის განმავლობაში და ხალხი ისმის ერთ და იგივე და ის დაიმსახურა ამ ხალხმა ის საბოლოო ჯამში გაიგოს რეალურად როგორ ვითარდებოდა მოვლენები და გარდა ამისა ეს გაგება ჩვენ დაგვეხმარება საომავლო პრევენციისთვისაც იმიტომ ჩვენ არის 92-93 წლებში ანუ მარტო ის კი არა იქ რა მოხდა აქ არ არის ლაპარაკი რომ ვინმე დაისაჯოს უბრალოდ როგორი იყო თვითონ ეს ანატომია ამ კონფლიქტის რა თქმა უნდა რომ სამომავლო და 2008-ში იგივე გამეორდა ეხლა საბედნიეროდ ეს შეცდომა არ გავიმეოროთ ესე იგი